Mogesal me bit welles. Დღეს რა მინდა გაჩვენოთ და ზოგადად რაზე მინდა ვისაუბრო. მეღორეობაზე მექნება საუბარი და ახლა ეს ადგილი მაქვს იქ გადავტიხრავ ხოლმე, რომ ამ ადგილზე გამომყავს ჩემი დედაღორები, რომ აი ეს სიტყვაზე მოისაქმოს, მოიჩარდოს, რომ შიგნით არაფერი არ დამიბინძუროს, ჯერ გოჭებთან მაინც ძნელია გადასუფთავება ან რაღაცა ცოტა რთული თემა. და რა შემამჩნიე ამ ღორებს, რომ როდესაც გამომყავს რამოდენიმე დღის, თავიდან 1-2 დღე რომ გამოვიყვანე, მეთქი არაფერი შეჭემოს, მეშინოდა და ვაგდებდი. იქ ბალახები იყო, სულ მაგ ღორებმა გადაკორტნეს და აი იქ ფოთლები, რაც იყო ის ფოთლები ჩამომქონდა, ჭამდა და ანუ ისეთი ძლიერი იყო, რომ რძეს კუჩს არ უშლიდათ ღორებს, პატარა გოჭებს. საერთოდ ეს არის ის ჩემი პატარა ისინი. აი მაგალითად ეს არის მეორე რუსული სოსკა, რომელიც მიყენია, ხლა ამას ასე გაუსწორებ ხოლმე. ამას ამ რომ მოკიდებს პირს, აი ექედან გადმოდის. ეს არის ძალიან მაგარი სოსკა, არ იშოვებ. ეს არის ძველი რუსული სოსკა. აი ახლა ვნახე მაგ დაგვარი ცოტა სხვანაირი და შევხედავ. რაო, რაო ჩემი სულელი. მოდი, მოდი ჩემ. მოდი. მოდი. დამოდი კარში. მოდი, მოდი აქა. მოდი, მოდი. მიდი, გაიქეცი. მიდი. მიდი, მიდი წადი. მიდი. მიდი. მიდი, მიდი. მიდი. ეს სულელები აქა. აი საჭმელი აქვს, ისინი ახლოს რო არ მივიდეს. აი ჩემი ვაჟკაცები. აუცილებლად ნათურა ჭირდებათ. რაო ბიჭო? ჰა? ეგ არიან. არანაირი კუჭი საშლა, იმიტომ რომ ძლიერი გენია. და ახლა ვნახოთ იქ დედამისი. ეს არის მეორე დაყრა, მეორეს. აქეთ არის, იქით დიდი, ახლა ესეც ელოდება გამოსვლას, მაგრამ ორივეს ერთად კამერით ერთად ვერ ვიზავ. აი ახლა რაო ბიჭო? რაო ჩემი სულელი? რა გინდა? რა გინდა შესულელო? აჰა. ჰა, მოდი. ფოთლები. ჯამე? ჯამე ბიჭო? ჯამე? ჰა. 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 ფოთოლი. ჰა, შეჯამე. მოდი აქ, მოდი. ჰა. მოდი ჩემთან. აი ესე. მოდი ბიჭო. ჰა. ჰა, მოდი. ჰა. ჰა. ჩამე. ოჰო, ჩამე, ჩამე. ჩამე. შეჭამე, შეჭამე. შეჭამე ჩემი სულელი. და აი ყურე ხერხემალი. ამას აქვს ამოწეული ხერხემალი. აი ეს არის ამოწეული ხერხემალი. აი შეხედე. აი ხერხემალი. ამოწეული. რომელსაც იმას მიქნეს. დამისუსტეს გოჭებმა. და აი რომელიც მგონია რომ ეს ناقიდი მაქვს ისე რომ ამას ეძახიან სახორცეს, რომელსაც 150 კილომდე არ უნდა ქონდეს ქონიო, ესე მითხრეს. და 150 კილოდან ზემოთ 300 კილო, 250, 300 კილოიანს უნდა ქონდეს 1 სანტიმეტრი. აი ხერხემალს შეხედე, აი ხერხემალ. მოდი აქა, მოდი, წყალი აგარ არის. ჯაჯუნი,
მოდი იქ წყალი მაქვს კიდე ცალკე ვალევინებ მოდი აქ მოდი ჩემი სულელი მოდი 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 ხერხემალი მინდა რომ გამოვაჩინო აი რამდენად გამოჩდება კადრში ხერხემალი და აი რა სჭამს და აი ეგ მინდა ძუძუ დაუთვალო ამას ჰო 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 1 2 3 4 აი 1 2 3 4 5 ბიჭო დაიცე ჯერე 1 2 3 4 5 ბაწუა 6 7 8 და 9 ანუ 8 არის მუშა ის ბაწუა ის არაფერ მოხელი არ არის აჰა მოდი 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 გაჭამა მოდი ჰა ჰა ბიჭო დაიცა დაიცა შესულელო ბავშვი დაიცა აჰა აჰა აი ხოლო ესეთი რაღაცა თქვენ არ გაიმეოროთ იმიტომ რომ ყველა ღორი არ შვება ასე აი ხერხემალი აი რა ამოწეული აქვს ამას ხერხემალი იმას არა იმას ხვანაირად აქვს აი ამას ამოწეული აქვს ხერხემალი და ამით რა მინდოდა რას ვაჩვენებ რომ მე რაც კი ღორები მყოლია რაც კი ჯიში მყოლია ღორის აი ესეთი ძლიერი გენის არც ერთი არ ყოფილა მით უმეტეს ამას ამისი გოჭები არის ერთი კვირისები რა და ჩეულებრივად ერთი კვირისები 6 7 9 4 5 დღის გოჭების დედაღორი რას შვება 5 დღის გოჭებს ჩეულებრივად რაც კიდე მოუტანე ჭამს აა ბალახი აბიჯო ფოთლები უყვართ. არ ვიცი ახლა ამას მგონია რომ არ უნდა კონდეს კონი, არ ვიცი. ვერ დავდებ ახლა უკვე ისე არის დანარჩენი შევხედავ, მაგრამ მგონია რომ ფაქტი სახეზე რაც არის ის არის რომ აი ჩეულებრივად ვაჭმევ დედა ღორს, გადი იქით, გადი აქ გამომყავს ხოლმე, მიდი, მიდი. მიდი, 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 მიდი იქით, მიდი ცოტა. ჰო, გაიწია. გაიწია, გაიწია. გაიწია, გაიწია. აჰა. თან ეს არის ახლა, რომელიც მწიფე და კაია, ისინი იმას მევჭამთ ახლა. არის შედარებით საშუალო რა, მაგრამ ამას აკეთებს ეს ჯიში, სხვა ჯიში ასე არაკეთე, ვერ მეშინო და სხვა ჯიშებზე ესე რომ გამეკეთებინა. იმიტომ რომ აუცილებლად გოჭებს კუჩს აუშლიდა ყველა ვარიანტში. იმიტომ რომ არ არის რეკომენდირებული, აქ ახლა წყალიც მაქვს ხოლმე რომ გარეთ რომ გამომყავს. და არ არის რეკომენდირებული, აი ჩემი. ეს არის შედარებით პატარა სადედე იმასთან აი ხერხემალი ზემოთ ამოწეული რაო ბიჭო გამოდი აქეთ მოდი აქეთ მოდი და მეორესაც გადავუხებ გადი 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 რა გინდა? ჩამე.
Ჭამე მადერა. ჭამე. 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 გამოვიყვან ხოლმე აქ. აი ეგ რომ მოისაქმონ. რომ არაფერი არ დამინაგაოს შიგნით. ღორმა. მოვაი შეჭამ, შემოჭამს ყველაფერს ბადბად, მიწას რამეს, რუმეს. და წავიყვან მერე ისევე. მოდი ახლა მათ საჩაძვერი. ზადი იქით. ზადი. ზადი. და მაინტერესებს ახლა უკვე დედა ამან გააჩინა 15. 15 გამიჩინა ამან. და რავი, კმაყოფილი ვარ მშვენივრად ზრდის. ჯერჯერობით აი გარეთ გამომყავს. კუჭი არ ეშლებად გოჭებს. როსტერის საკვებს ჭამენ, მაგრამ აი ახლა ეგ ამოდის მოისაქმოს. მაგრამ მარტო საკვები კი არ არის. თვითონ ჯიშიც ისეთი ძლიერია, რომ ანუ იტანს ყველაფერს. აი ხერხემალი ეტყობა თავზე. მგონია რომ ამას არ უნდა, ეს არის ახლა დაახლოებით 150 160 კილო მეტი არ არის. მეორე ღორი დაახლოებით 1250 იყო და ახლა 1230, ანუ 220 კი დარჩა უკვე შეჭამეს გოჭებმა. ამას აქვს 9 ძუძუ ერთ მხარეს, მეორე მხარეს 8. დაგინდა ბიჭო? ჰა, შევიდეთ უკვე? ჰა? აო. რაო? აჰა, წყალსაც დალევს. მაქვს ხოლმე რომ ვედრითაც. აო, გინდა კიდე? ჰა? თუ გევისეირნო, თუ შევიდეთ სახლში. აი ჩაულებრივეთ, აი მოჩუჩნის, მიჩუჩნის, რაც უნდა გათიო. გათიხით, გათი, გათი, გათი. გათი, გათი, გათი. გათიხით, გათი, გათი. გათი. გათი იქით. გათი. გავაღებ ახლა კარებს. და შევსვათ შიგნით. ძალიან ფრთხილი დედა არის. საკმაოდ ძალიან ფრთხილი. მოდი ახლა. და მე რა იმ სულელს გამოვშვი. ას გავახებ. წავედი სახლში. მოდი აქ, მოდი. წადი სახლში, წადი. გაიქეცი. წადი ახლა. всё. წადი სახლში. მიდი, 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 მიდი. მიდი. მიდი, მიდი სახლში. მიდი. ჯოხი მოვიტანო, სადმა ქაკა ჯოხი. აი ჯოხი. მოვიტანო. მიდი. ჰა. მოდი ახლა ჩემი სულელი, მიდი ახლა მეორე გამოუშვეთ. დავაი. მიდი. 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 მიდი, ჩათი. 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 ჩათი გაიქეცი შესულელი. მიდი. მიდი. ნელა შედი, ხოლმე ნელა. ნელა შედი, შედი. ნელა. ნელა შედი. ე, ჩუჩნები. ეიქ. ეს დავკეტოთ. აჰა, წამოდგა ახლა ისიქი. და გამოვიყენოთ ეს ჯირკი. აჰა. აბა წავედით ბიჭო. წავედით ესენი. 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 ძინა თიქით. აუ ხსენი. მოდი ახ აბრიჯ ბაბა სათხარშენე.
მოდი აქ, მოდი. ნელ, ნელა. გაიცი იქით, გაიცი, გაიცი. გადი იქით, გადი. გადი, გადი, გადი. მოდი აქ. მოდი. მიდი. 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 ეს ცოტა დიდია, გრძელია. ეს. აი. გრძელია ეს. ნელა მადგაკ დაყრილი. გაჩერდი. ჩემი სულელი. რა შვები? ამიჯა. მიდი, მიდი. მიდი, ცხვირი მიადე. ამას ყავს 23-ში დაყრილი არის ამისი გოჭები. იმის არის 6-ში დაყრილი. 5-ში საღამოს 6-ში დაყრილი. აო. მოდი აქ, მოდი. მოდი ჩემთან. მოდი აქ. მოდი. მოდი. მიდი. მიდი. მიდი, დაგიფშუნა, თორე ისე იწვალებ. აჰა. ო. წყალი გინდა? არა. მოდი. მოდი ჩემთან. მიდი. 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 მიდი ბიჭო. მიდი. ჰა. მიდი. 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 აი ესე მოისაქმებს. მოდი აქ. გამოვიყვანე, რომ მე საჭმელი დაუყარო, თან მანამდე მოისაქმოს. ეს გრძელია. ეს იქნება ახლა დასუსტებულია იმა ის ბაშკაცები აჭამენ. მოდი აქ რა შვები? რა შვები? რა შვები? ანუ მე რისი თქმა მინდა, რაც კი ჯიშები მყოლია, აი ესეთი ძლიერი გენი არ ვიცი. ახლა ამის შვილები მინდა მე ექსპერიმენტზე შევაჯვარო. ჩემი მამალი რომ ყავს და ძალიან მაგარი გამოვი, ძალიან მაგარი. არგით, მეგობრებო, ეს იყო რაც მინდოდა მე თქვა. და ახლა ჩვეულებრივად არც კუჭი ეშლებათ, თან ეს გენზეც არის. როსტერის საჭმელმაც ძალიან მაგარი შედეგი მომცა. არანაირი კუჭი საშლა არაფერი არ აქვს და თან ანუ ღორიც მაგმხრივ ფორმაშია. რა შვები, გადათხარეს სულ ბალახი არ დატოვეს.
Ну, ах, ламаში მე მაგალითად კმაყოფილი ვარ. ღორის ხარისხში კმაყოფილი ვარ გოჭებშზე, ამან გააჩინა 11. რძეზე მშვენიერი რძი აქვს, ყოფნის და აკმაყოფილებს ყველაფერს, არც ხუჭია ეშალათ, აი გარეთ გამომყავს ჭამენ და მშვენიერია. დანარჩენი ვნახოთ შემდგომ. ოვლენებს დაველოთ. ჰო, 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 ჰო. აჰა, ამიჩო. აჰა, გაიცა. აჰა, მოდი. მოდი აქ. აჰა. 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 აჰა, მოდი. აჰა. აჰა. კარგით მეგობრებო, უბრალოდ ეს თქვენ არ გაიმეოროთ, იმიტომ რომ ერთი სამი კვირის სანამ არ გახდება გოჭი, მანამდე დედაღორს იმ თავის საჭმელთან ერთად სხვას ნურაფერს მისცემ. ამას თქვენ უ გაიმეორებთ, რომ კუჭია ეშლება თქვენსას. ან მაშინ უნდა იყოს ძლიერი გენეტიკის. მაგრამ ხო გეუნები ეს ძალიან ძლიერი გენეტიკის დედაღორები არის. მოდი აქა, მოდი, სადმიდი ხარ, მოდი. მოდი. აჰა. აჰა, მოდი აქა, აი. ჰა, ჰა. აჰა, ე. აი, აი, აჰა. მოდი, აჰა. აჰა. კარგით მეგობრებო, დაგემშვიდობებით და მადლობა რომ ხართ ჩვენთან. დიდი მადლობა მომავალ შეხვედრამდე. დიდი მადლობა.